ერთი საშუალება ისი რომ დავიდე ტერიტორიაზე. ეხა რამდენი ადამიანი ხოს? 7 ოჯახი, 7-ია, 7-ია. Я сегодня вот это вот это я тазаю ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია, ვინაიდან ჩვენ უნდა მივცეთ ჩვენ ჯარისკაცებს და ოფიცრებს იმის საშუალება, რომ სულ ყოფილად მოახდინონ რესოციალიზაცია. ჩვენ გვჭირდება, რომ დავიბრუნოთ ჯარში, დავაბრუნოთ სულ ყოფილი, სრულფასოვანი ოფიცრები, ჯარისკაცები, სერჟანტები. ყველაზე კარგი რეაბილიტაცია დაჭრილი სამხედრო მოსამსახურეებისთვის არის საკუთარ ოჯახთან ერთად დასვენება. სწორედ ამის გათვალისწინებით თავდაცვის სამინისტრო ყველა პირობას უქმნით ჩვენ მებრძოლებს, რათა მათ აღიდგინონ თავის ფიზიკური და სულიერი მდგომარეობა ოჯახის წევრებთან ერთად. მომსახურე პერსონალი, თავდაცვის წარმომადგენლები, სამედიცინო დეპარტამენტი ძალღონეს არიშურებს მათთვის ყველა პირობის შესაქმნელად. გავდივართ სამედიცინო და ფსიქოლოგიურ რეაბილიტაციის კურსს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი წამოწყება არის ჩვენთვის, იმიტომ რომ ჩვენი ოჯახის წევრებიც და ჩვენც ზოგადად საჭიროებთ ამ დახმარებას, პოსტტრავმული სინდრომი, რასაც ქვია, ამის დაძლევაში, აქედან გამომდინარე, ეს ძალიან კარგია ეს ამოწყება, რაც ჩვენმა სამინისტრომ გააკეთა ჩემი თანამებრძოლების ჩვენთვის ზოგადად. და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენი ქვეყნის შესაძლებლობებიდან გამომდინარე აკეთებენ ყველაფერს საუკეთესოს.